დღეს ვისაუბრებთ ლექსის სტრუქტურის, ლექსის აგებულების, ლექსის კომპონენტების შესახებ. თავდაპირველად შევაჯეროთ ერთმანეთს ლექსითი და პროზაული მეტყველება. ყოველი ლიტერატურული ნაწარმოები ან ლექსად არის დაწერილი, ან პროზად. თუმცა ხდება გამონაკლისებიც, მაგალითად შექსპირის პიესებში ხდება მეტყველების ორივე სახეობა ერთობლივად. თუმცა ბერძნული ლიტერატურის ჯერ კიდევ კლასიკურ პერიოდში, ეს არის მე-5-მე-4 საუკუნეები ჩვენს წელთაღრიცხვამდე, აი ამ პერიოდში შეიქმნა ბრწყინვალე ფილოსოფიური, რიტორიკული და ისტორიული პროზა. გავიხსენოთ თუნდაც პლატონის, არისტოტელეს, დემოსთენეს, ჰეროდოტეს, თუკიდიდეს, ჰიპოკრატეს თხზულებები. შეიქმნა ნოველის ჩანასახები ჰეროდოტეს ისტორიაში, დაიწერა ეზოპეს იგავები, ხოლო ელინისტურ პერიოდში ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნის შემდეგ აღმოცენდა საკუთრი ბელეტრისტული პროზაც, ბელეტრისტული ბელეტრისტიკა. ფრანგულად ბელეტრ ნიშნავს კაზმულ სიტყვაობას, მაგრამ თვით ტერმინი პროზა შეიქმნა პირველად, ხდება რომაულ ლიტერატურაში. ლათინურად სიტყვა პროზა წარმოდგება სიტყვიდან პროვერსა, რაც ნიშნავს წინ მიმართულს. ლექსითი მეტყველების აღსანიშნავად გამოიყენებოდა ტერმინი ვერსუს, უკან მიმართული, რომლითაც მოგვიანებით აღნიშნავდნენ წკრივს, სტრიქონს. პროზაც და ლექსიც არის მხატვრული სინამდვილის, მხატვრული ასახვის ლიტერატურული ფორმები. ძნელია იმის თქმა, თუ რომელი მათგანი უფრო სრულყოფილად ასახავს სინამდვილეს. ლექსი ამ მხრივ არანაკლებ ეფექტურია ვიდრე პროზა. გაუმართლებელია აგრეთვე ლექსის და პროზის განსხვავება ასახვის ობიექტის მხრივ. ამგვარ ობიექტს თითოეული მათგანისთვის შეიძლება წარმოადგენდეს სუბიექტური თუ ობიექტური რეალობის ყველა მნიშვნელოვანი მომენტი. აშკარაა, რომ განსხვავება ლექსსა და პროზას შორის თავს იჩენს ძირითადად ფორმის პლანში და პირველ რიგში იმ სპეციფიკურ ნიშანთვისებებში, რომელთა საფუძველია რიტმი. ლექსის ენა რიტმულია, გარკვეული სამეტყველო ერთეულების კანონზომიერ გამეორებაზე არის დაფუძნებული. ამ ხრივ პროზა უფრო თავისუფალია. ლექსის და პროზის განსხვავება თვალნათლივია გრაფიკული გამოხატულების მხრივაც. პროზისგან განსხვავებით გარკვეული ზომის რიტმულ ერთეულებად, ტაეპებად არის დაყოფილი ლექსი. ტაეპთა ვერტიკალური მწკრივი მიანიშნებს მკითხველს, რომ მის წინაშია ლექსი და არა პროზაული ტექსტი. ტაეპები ქმნიან სტროფებს, რომლებიც ასევე ხშირად არის გამოყოფილი ერთმანეთისგან. პროზაში ერთი წინადადება უშუალოდ ებმის მეორეს და გრაფიკულად პროზაულ ტექსში გამოიყოფა მხოლოდ და მხოლოდ აბზაცები. განვიხილოთ ლექსის სპეციფიკური ნიშნები. პირველ ყოვლისა, დავახასიათოთ რიტმი, როგორც ლექსის ორგანიზების აუცილებელი ფაქტორი. რიტმი, ბერძნულად რითმოს, თანაზომადობას, სიმწყობრეს ნიშნავს. ეს არის ბუნების და საზოგადოებრივი ცხოვრების მოვლენათა საერთო თვისება. მაგალითად, ის ვლინდება ზღვის ტალღების მიმოქცევაში, წვიმის წვეთების ხმაურში, საათის წიკწიკში და ასე შემდეგ. ფართო მნიშვნელობით რიტმი არის თანაზომიერი ერთეულების კანონზომიერი გამეორება. რიტმულობა ადამიანის ორგანიზმის ნიშანდობლივი თვისებაცაა. რიტმულია ადამიანის სუნთქვა, მაჯის ცემა,
ამის გამო რიტმული ადამიანის მეტყველებაც. ვინაიდან ფილტვებში ჰაერის ნაკადის რეგულაცია იწვევს პაუზებს, რაც ადამიანის მეტყველებას განსაზღვრულ მონაკვეთებად ყოფს. ამგვარი თანაზომიერება ჩვეულებრივი მეტყველების რიტმს, ანუ პროზაული მეტყველების რიტმს განსაზღვრავს. გაბმული მეტყველებისთვის დამახასიათებელი რიტმი მეტ ემოციურ სიმკვეთრეს იძენს მხატვრულ მეტყველებაში. აქ ის გვევლინება, როგორც თანაბარი მეტყველებითი ერთეულებისა და პაუზების კანონზომიერი მონაცვლეობა. მაგრამ პროზის რიტმი დიდად არ განსხვავდება ჩვეულებრივი სასაუბრო ენის, სასაუბრო მეტყველების რიტმისგან და ემყარება გრამატიკულსა და ლოგიკურ პაუზებს. Სულ სხვა ლექსი, სადაც სალექსო ფრაზა მტკიცედ არის, უფრო მტკიცედ მყარად არის ორგანიზებული რიტმული მეტყველების სახით. ლექსის რიტმის ძირითადი საყრდენი არის მეტრი, სალექსო ტერფები, ტაეპები, სწორედ ისინი ქმნიან ლექსის რიტმს. განვიხილოთ ისეთი საკითხი, როგორიც არის მეტრული წყობა და სტროფი. ლექსი ჩვეულებრივ იყოფა სტროფებად, სტროფები ტაეპებად, ტაეპები მუხლებად ან ტერფებად. ასეთი ჩვენ მუხლისა და ტერფის ცნებებს განვიხილავთ ქვემოთ. ასეთი დაყოფა ძირითადად დამახასიათებელია ლექსწყობის თითქმის ყველა სისტემისთვის. უმცირესი ელემენტი აქ არის ტერფი, რომელიც შედგენილია ორი ან რამდენიმე მარცვლისგან. ტერფის ცნება შემუშავებულ იქნა ჯერ კიდევ ანტიკურ, საკუთრივ ბერძნულ ლიტერატურაში და აქვე შეიქმნა ტერფის ყველა 30-ოდე სახეობა, რასაც კი იცნობს ლექსის ისტორია. მათგან ყველაზე გავრცელებულია ქორე, იამბი, დაქტილი, ამფიბრაქი, ანაპესტი, მეორე პეონი, პირველი პეონი და სხვა. თუ დააკვირდებით მათ აღნიშნებს, ამ ტერფების აღნიშნებს, მაშინ დეფიციტ აღნიშნული არის მახვილიანი მარცვალი, ხოლო რკალით აღნიშნული არის უმახვილო მარცვალი. აი, კერძოდ ქორეში ხედავთ ერთი პირველ მახვილიან მარცვალს მოსდევს უმახვილო. იამში პირიქით არის უმახვილოს მოსდევს მახვილიანი. დაქტილში პირველი დაქტილი ბერძნულად ნიშნავს თითს, შესაბამისად თითი ისევე როგორც თითი შედგება სამი სახსრისგან, დაქტილი შედგება ასეთი სამი ერთეულისგან. პირველი არის მახვილიანი მარცვალი, შემდეგ ორი უმახვილო. ამფიბრაქი ორ მხრივ მოკლეს ნიშნავს ბერძნულად და ხედავთ, რომ მართლაც ორ უმახვილო მარცვალს შორის მოქცეული არის ერთი მახვილიანი მარცვალი. ანაპესტი უკუქცეულს ნიშნავს, მასში ორ უმახვილო მარცვალს მოსდევს ერთი მახვილიანი. მეორე პეონი, აქ სამი უმახვილო მარცვალია და მათგან პირველ უმახვილოს მოსდევს მეორე, როგორც ხედავთ, მახვილიანი. პირველი პეონი და ასე შემდეგ. ეს არის ტერფების ის სახეობები, რომლებსაც ჩვენ ხშირად მოიხსენიებთ ქვემოთ. ტერფები ერთმანეთისგან, თუ დავაკვირდებით ამას ადვილად შევამჩნევთ, განსხვავდებიან მარცვალთა რაოდენობით და აგრეთვე გრძელი და მოკლე ან მახვილიანი და უმახვილო, ქართულში მახვილიანი და უმახვილო მარცვლების ურთიერთმიმართებით.